და დეოკუპაციის სახელმწიფო გეგმა. ამის შესახებ ქართული ოცნებიდან დავით რაზმაძე ისაუბრებს, ღია ეთერში გვერდება. მოგესალმებით ბატონო დავით, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისათვის. ისევე როგორც წინა სტუმრებთან, თქვენთანაც შეფასებით დავიწყებ, როგორია დღევანდელი მდგომარეობა ოკუპაციის თვალსაზრისით, რისი გაკეთება შეიძლებოდა უკეთესად, რა შეცდომები იყო დაშვებული ამ 13 წლის განმავლობაში და რა შეიძლება რომ გაკეთდეს უკვე სამომავლოდ იმისათვის რომ მართლაც დავიწყოთ ნელ-ნელა სვლა დეოკუპაციისაკენ. დიდი მადლობა მოწვევისათვის, მივესალმები სტუდიას და მივესალმები მაყურებლებს. რა თქმა უნდა, მე ამ ოკუპაციასთან მაქვს ჩემი დამოკიდებულება. დღევანდელი სახელმწიფოს გეგმა, რომელიც გააჟღერა ბატონმა ვიცე-პრემიერმა, ჩემთვის ნამდვილად მისაღებია. რა თქმა უნდა, მე ჩემი ხედვაც ვქონდა და ბევრი საერთო არის. მე ვფიქრობ, რაღაც გარკვეულ პერიოდში დროც დაკარგულია, მაგრამ ვფიქრობ, რომ ეს ყველაფერი ალბათ განსაკუთრებულად უფრო ეფექტური იქნებოდა ოკუპაციის შემდგომ პერიოდიდან, როდესაც უკვე ჩვენი მხარდაჭერა დასავლეთისგან იყო მაქსიმალურად, ესე რომ ვთქვათ, ძალიან სერიოზული და იყო მაქსიმალურად აქტიური. აი მაშინ ჩვენ რაღაც გარკვეული ზომები უნდა მიგვეღო. მაპატიეთ მე ახლა საკუთარ ხედვასაც წარმოვადგენ. იყო აქ მაგალითად ჩემი ხედვა, რომელიც რაღაც პერიოდში ალბათ გუდმა არ გაიზიარა, როდესაც 2013 წელს იგეგმებოდა დევნილებისთვის დევნილთა კომისარიატ, საერთაშორისო კომისარიატის მიერ გამოყოფილი ტახი ადგილის შერჩევა მშენებლობის, რომელიც კომბინატში განხორციელდა. მე რა თქმა უნდა განსაკუთრებული განწყობა მაქვს ყველა დევნილისადმი და ალბათ გამომიხატია კიდევ არც ეს და საქმითაც ამას ვაკეთებ და გავაკეთებ ყოველთვის, მაგრამ ჩემი იდეა იყო, რომ ეს ყველაფერი განხორციელებული იყო ისეთ ადგილზე, რომელიც რა თქმა უნდა არა ადმინისტრაციული საზღვრის პირას, მაგრამ არც თუ შორს იქნებოდა ასე ვთქვათ ტერიტორიიდან, რომელიც განთავსებული არის ადმინისტრაციული საზღვრისპირა სოფლები. ჩემი იდეა იყო ასეთი, რომ აი მაგალითად ხვიავში მოძებნილი იყო ის ტერიტორია, რომელიც აი მაგალითად კომბინატში არის განთავსებული ის 4 ბინა. და რატო? ხვიავი მაღლად დგას და სხვათა შორის გარკვეული სიმაღლებიდან ცხინვალისა, მე ხა ცხინვალში ხშირად მიხდებოდა ყოფნა იმ პერიოდში, როცა ჩვენი ფაქტიური იურისდიქციაში იყო მაშინ და ჩანს ეს მხარე ჩვენი და ჩემი მიზანი ამ შემთხვევაში ის იყო, რომ ეს ყველაფერი უნდა იყოს მომხიბვლელი იქ დარჩენილი მოსახლეობისთვის. ქართველი ერი არასოდეს არ იქნება ერი და მოძულე არცეთი ერისა, მაგრამ ისეთი დაახლოებული ასე ვთქვათ, ნათესაური და ურთიერთობით, როგორიც არის ოსი ხალხი და აფხაზი ხალხი, ეს კიდევ განსაკუთრებული თემა. მე მინდა ამითი რომ დაენახათ, რომ ეს მომხიბვლელიც იქნებოდა და პარალელურ რეჟიმში უნდა მომხდარიყო იმ ურთიერთობების, რომელიც დღეს კიდევ უფრო ბევრად აქტიური არის ოს და აფხაზ ხალხთან, რომ მათ უნდა იგრძნო არანაირი საფრთხე არ არსებობს საქართველოსა და ქართველ ხალხთან ურთიერთობაში. და ეს ყველაფერი მე ვფიქრობ საბოლოო ჯამში მიიყვანდა იქ დარჩენილ ჩვენი ქართულ ტერიტორიაზე, მაგრამ ამ შემთხვევაში არა ჩვენს მიერ კონტროლირებულ ტერიტორიაზე დარჩენილ მოსახლეობას იმ აზრამდე, რომ ისინი უნდა დაუბრუნდნენ თავის ასე ვთქვათ ძირძველ ქვეყანას, რომელსაც საქართველო ქვია. მით უმეტეს ჩვენი დასავლელი მეგობრებისგან არის სერიოზული მხარდაჭერა, მათ ყოველთვის პრობლემები ექნებათ გადაადგილებაში, ევროპაში წასვლაში, ამერიკაში გადაადგილებაში და აი ეს ყველაფერი საქართველოდან
ამ შემთხვევაში ვიძახი პროცედურულად ბევრად მარტივია და ალბათ კიდევ უფრო მარტივი გახდება. დიახ, ბატონო დავით. ამასთან ერთად პარალელურად რა თქმა უნდა ხელისუფლებამ და მთავრობამ უნდა გააგრძელოს იმ გზების ძიება, რომელიც კიდევ უფრო ეფექტური იქნება, რა თქმა უნდა ეს ყველაფერი ხდება სამშვიდობო გზით, რომელიც კიდევ უფრო ეფექტური იქნება და ბევრად უფრო გვექნება ჩვენ საერთაშორისო მაპატიეთ თქვენს გამოვიყენებთ ჯავშანი, რომ რუსეთმა ვეღარასოდეს გაბედოს ჩვენი ასე ვთქვათ ტერიტორიების დაპყრობა და პირიქით უნდა მოხდეს იმ ოკუპირებული ტერიტორიების დაოკუპაცია, რომელიც გაწერილი არის 10 წლიან გეგმაში, რომელიც წარმოადგინა ხელისუფლებამ. დიახ, სწორედ ამ გეგმაზე უნდა გკითხოთ ბატონო დავით, მაყურებლისათვის რომ გასაგები იყოს, რა ძირითად პუნქტებს მოიცავს დეოკუპაციის გეგმა, იმიტომ რომ არ მხოლოდ ჩვენი ეთერით ზუსტად მაგასთან ამაქვს მე საქმე, რომ ეს პუნქტები ყველაფერი შესაბამისობაში, ერთიანობაში არის ეფექტური. იქ თუ რაიმე დაირღვა, მე ვფიქრობ, რომ არ იქნება ეს უკვე საერთოდ გეგმა და მით უმეტეს ამ შემთხვევაში გვაქვს ჩვენ სტრატეგიასთან საქმე და არა ტაქტიკასთან. და ეს სტრატეგიული გეგმა, რომელიც არსებობს ხელისუფლების მიერ წარმოდგენილი, არის თანმიმდევრული და ეს მთლიანობაში მოიცავს სავარაუდოდ თუ არ ვცდები 10 წელიწადში აქტიურად დეოკუპაცია უნდა განხორციელდეს იმ ტერიტორიებისა, რომელიც დღესდღეობით ოკუპირებული არის რუსეთის მიერ. დიახ, ძალიან მნიშვნელოვანია საოკუპაციო ზოლთან მდებარე სოფლებში მცხოვრები ადამიანების მიმართ ხელისუფლების დამოკიდებულება. ჩვენ წინასწარმოები აღნიშნავდნენ და მეც დავეთანხმები მათ, რომ ნამდვილად როდესაც თქვენც აღნიშნეთ ეს ცოტა ხნის წინ, რომ ამ ბინებთან და დევნილების განსახლებასთან დაკავშირებით, რომ ჩვენს მიერ კონტროლირებად ტერიტორიებს მიღმა დარჩენილი ადამიანები, როდესაც ხედავენ, რა ხდება საქართველოში, მათ ეს ყველაფერი უნდა ეჩვენებოდათ პერსპექტიულად და ლამაზად, იმისათვის, რომ ურთიერთობები სწორედ დათბეს და აღვადგინოთ. აქედან გამომდინარე, წინასწარმოებმა აღნიშნეს ცოტა ხნის წინ თქვი, რომ იმ შემთხვევაში თუ საოკუპაციო ზოლთან მდებარე სოფლებში იქნება ის პრობლემები, რომლებიც ამჟამად არის და ფაქტია, რომ არის ამაზე ადგილობრივი მოსახლეობა ყველაზე მეტ საუბრობს, ვისთვის შეიძლება რომ იყოს მოსაწონი ქვეყანა, სადაც იმ ადამიანებს, რომლებიც ჩემთვის მაგალითად გარკვეულწილად არიან მესაზღვრეები დავარქვათ თუ გუშაგები ჩვენი ქვეყნისა, სწორედ იმ ტერიტორიაზე არიან განლაგებული, სადაც ყველაზე მეტად სჭირდება მათი თავი ქვეყანას. ამ ადამიანებისათვის რა შეიძლება გაკეთდეს, რა შეიძლება მოიმოქმედოს ხელისუფლება, მან რას აპირებს ხელისუფლება, რომ მათი ყოფა იქნეს უფრო და უფრო კარგი და ელემენტარული, როდესაც ისინი არიან ჩვენი ქვეყნის ყველაზე ცხელ წერტილს, ამაგრებენ, მათი იქაურობის დატოვების სურვილი არ გაუჩნდეს, თუმცა ეს საეჭოა რომ და გაუჩნდეთ მათ იქაურობის დატოვების სურვილი, იმიტომ რომ მათ ბევრად უფრო მძიმე და რთული რეალობა გამოიარეს და ისინი, როგორც წეღავ თქვი, ამაგრებდნენ იმ მიწებს, რომლებიც ჩვენთვის ცხელ ზონად რჩება. თუ არის თუნდაც დეოკუპაციის გეგმაში ამასთან დაკავშირებით. ძალიან საინტერესო და შინაარსიანი შეკითხვა არის, ქალბატონ მაკამ, მე ამის პასუხად ალბათ მნიშვნელოვან აქცენტებს გავაკეთებ. პირველ რიგში დავიწყებ იქიდან, რომ ნამდვილად გმირია ის ჩვენი მოქალაქე, გმირები არის ჩვენი მოქალაქეები, რომლებიც ადმინისტრაციულ საზღვრის პირა სოფლებში ცხოვრობენ. განსაკუთრებულად ხაზგაუსმელ ზარდიათკარში, გუგუტიათკარში, მე უშუალოდ გუგუტიათკარში მქონია, როდესაც იქ კიდევ ბორდერიზაცია დაიწყეს ოკუპანტებმა, უშუალოდ ქონდა შეხება თვითონ მესაზღვრეებთანაც, ჩვენ აქეთავე და საუბრობდით და უბრალოდ ეხლა მათი გაგზიანებით და იმით არ მithქვია, მაგრამ ხაზი გამისვია, რომ სოფლიოში ფაქტიურად არის ძალიან მცირე მხარდაჭერა ოკუპანტ ქვეყნისა
ამ თემაში. ეს არის ვიცით ახლა ეს ფაქტურად ის ქვეყნები არც არის სოფლიო ასე ვთქვათ აღიარებული იმ თერიტა. ხო და რა იყო იცით მათ არგუმენტი არ ქონდათ ჩვენ შეკითხვებზე და ჩვენ იმაზე. ნუ რა თქმა უნდა ჩვენ ძალიან კორექტულად აძლევდით ამ შეკითხვებს და უფრო მეტად თავჩაღუნულები არ აპირებდნენ ამაზე პასუხის გაცემას. უშუალოდ ქონდა იქით მხარეს დარჩენილ ერთ-ერთ მოსახლესთან საუბარი, რომელმაც აღნიშნა, რომ მეო მიწევს აქეთ გადმოსვლაო და ჩემი ყოველი აქეთ მხარეს გადმოსვლა, ანუ ჩვენს კონტროლირებულ ტერიტორიაზე ჩემთვის ზეიმიაო. მე ბევრი ნათესავები მყავსო, მეგობრები მყავსო, მანდო და მეო ორმაგი მოქალაქეობა მინდაო, ნუ აი ციტირებ როგორც მითხრა, იმიტომ რომ აქედან ჩვენ ვერსად ვერ გავდივართო და აი როგორც საქართველოს მოქალაქეო მეო ბევრგანო გზახსნილი მექნება. აი ბევრ რაღაცას ხვდება იქ მოსახლეობა, მაგრამ ეხლა წარმოიდგინეთ რომ ამ ყველაფერზე თვითონ ამ ოკუპანტი ქვეყნის როგორი ზეწოლა არის მათი ასე ვთქვათ აგიტაციო პროპაგანდა ის შესაბამისი სამსახურები რომელიც ფაქტურად ეძღვნება აი ამ ოკუპაციას მაგრამ ჩვენი გასაკეთებელი უნდა გავაკეთოთ. მე ბოლოს მომიწია სამთავრობო კომისიის ხდომაზე, რომელზეც განხილული იქნა ბატონი ირაკლი ქარსელაძის მიერ და ქალბატონი ახვლედიანის მიერ საკითხი ზარდია ხარში არის ძალიან სერიოზული მშენებლობები დაგეგმილი. აქ არის იმ ბინების აღდგენა, რომელიც იმ პერიოდში 2008 წლის ოკუპაციის დროს დაინგრა და ფაქტიურად ეს არის უდიდესი სიხარული იმ მოსახლეებისა, რომლებიც ამ ბინაში ცხოვრობდნენ და ალბათ კარგად გამიგეთ მე ახლა ნამდვილად ბევრად უკეთესი იქნება რეაბილიტაციის მერე ვიდრე იყო და ეს არის ერთი კიდევ ალბათ ხაზგასმით ვიტყვი სამთავრობო ძალიან კარგი გადაწყვეტილება რომელიც ზეგავლენას მოახდენს რა თქმა უნდა იქ მაცხოვრებელ გმირ მოსახლეზე და მათ ეკნებათ ყველანაირი ინფრასტრუქტურულად ესე ვთქვა დალაგებული ყველაფერი აქმევს ხას უსმევს წყალი, გაზი და ელექტროენერგია რა თქმა უნდა ხლეს დღესდღეობით არ უნდა იყოს დასაკვირი, მაგრამ რთულია ამ ადმინისტრაციულ საზუსტებაში ეს ყველაფერი განახორციელო, მაგრამ ხელისუფლებას ეს აღებული აქვს, ეს აუცილებლად ხორციელდება და ხელს შეუწყობს რომ იქ ადგილზე დამკვიდრეს ის ჩვენი გმირი მოსახლეობა და ამასთანავე იქვე ადმინისტრაციული საზღვრის პირას მდებარე ჩვენი მოსახლეობა, რომელიც ჩვენს არაკონტროლებად ტერიტორიაზე ცხოვრობს, ამ ყველაფერს დაინახავს და მათთვის იქნება ალბათ ძალიან მისაღები და ბევრჯერ ჩაფიქრდებიან, რომ საქართველოსში ცხოვრება, საქართველოს ხელისუფლების იურისდიქციაში ცხოვრება, ბევრად სასურველია და ბევრად მისაღები არის, ვიდრე მაგალითად ოკუპანტი ქვეყნის მართლობაში ყოფნა, რომელიც მთელი მსოფლიოსთვის მიუღებელია. მოდი მოკლედ ვიტყვი, აღარ დავიწყებ, რომ ის რამდენიმე ქვეყანა თანაუგრძნობს რუსეთს. ფაქტიურად ჯანმრთელად მოაზროვნე სამყაროს დიდი ნაწილი ყოველთვის წინააღმდეგია რუსეთის პოლიტიკისა, რომელიც ის ახორციელებს და ყოველთვის წვავე აკრიტიკებს მის მიერ ოკუპაციას და არა მარტო საქართველოს ჩვენ კარგად მოგახსენებათ, რომ უდიდესი ნაწილი ერთ-ერთი დიდი ტერიტორიები უკრაინისა ოკუპირებული აქვს რუსეთს, ასევე მოლდოვაში არის ანალოგიური სიტუაცია, ეს ვიძახი უახლეს ოკუპაციას, მაგრამ ჩვენ თუ კიდევ ცოტა უკანა წლებში გავიხედავთ, იგივე ბალტიისპირეთის ქვეყნების რაღაც ნაწილი კიდევ რუსეთის გამგებლობაშია, ამ თემაზე ახლა კიდევ მე ნამდვილად ვერ წამოვწევ მაგ-იმას, მაგრამ ალბათ მე როცა მქონია ბალტიისპირეთის მოსახლეობასთან ურთიერთობა,
მათ ყოველთვის ხასი გაუსვიათ ამ თემებზე. ასე რომ მე ვფიქრობ, ეს სრულიად დასავლური სამყაროს ხარდაჭერა ძალიან მნიშვნელოვანია. ამას ყოველთვის ხაზს უსმენს ევროკავშირი, ამერიკის შეერთებული შტატები, ნატოს გაერთიანებული ქვეყნები და მე ვფიქრობ, აი ეს წარმოქმნილი გეგმა ხელისუფლების მიერ 10 წლიანი გეგმა ნამდვილად მჯერა რომ დეოკუპაციით დამთავრდა. დიახ, ბატონო დავით, მოდით მიმდინარე პროცესებსაც გადავხედოთ, დღევანდელ რეალობას ვუპასუხოთ ჩვენს წინასწარმოებს ოპოზიციიდან, რომლებიც ერთის მხრივ ხელისუფლებას აკრიტიკებენ ეგრეთ წოდებული არ გაღიზიანების პოლიტიკის გამო და მეორეს მხრივ, მაგალითად არაერთხელ მოგვისმენია ეს იგივე სამოქალაქო აქტივისტების მხრიდანაც და ჩვენმა წინასწარმოებმაც ისაუბრა ამის შესახებ, ეგრეთ წოდებული საზღვრის მიმდებარე ტერიტორიაზე სათვალთვალო კამერების განთავსება. მე ვიცი, რომ ამასთან დაკავშირებით ხელისუფლებას აქვს თავისი პოზიცია, მოდით მაყურებლებისათვის ესეც რომ ნათელი იყოს, რას გულისხმობს ეგრეთ წოდებული არ გაღიზიანების პოლიტიკა. ანუ როგორ პოლიტიკას ეწევა დღეს საქართველოს ხელისუფლება რუსეთის მიმართ და შემდეგ უკვე სათვალთვალო კამერების ნაწილსაც შევეხოთ. ოპოზიცია ამბობს, ასევე სამოქალაქო აქტივისტებიც, რომ ეს იქნება ერთგვარი მექანიზმი იმისა, რომ გაკონტროლდეს საოკუპაციო ზოლთან მიმდებარე ტერიტორია იმისათვის, რომ ოკუპანტებმა ჩვენი ცენტრალური ხელისუფლების მიერ კონტროლირებადი ტერიტორიიდან კიდევ არ გაიტაცონ ადამიანები, კიდევ არ გაიტაცონ დაუშვათ წინა არაერთხელ ყოფილა შემთხვევები, როდესაც საქონელი პირუტყვი გაუტაცებიათ მათ ჩვენს მიერ კონტროლირებადი ტერიტორიიდან. აი ეს ფაქტები რომ არ მოხდეს, როგორც სამოქალაქო საზოგადოების ნაწილი ამბობს და ასევე ოპოზიციის ნაწილი, აუცილებელია იმისათვის განთავსდეს აღნიშნულ ტერიტორიაზე კამერები. რეალურად რატომ არ ვანთავსებთ ამ კამერებს, ეს რომ გითხრათ და შემდეგ უკვე პოლიტიკა, რომელსაც საქართველოს ხელისუფლება აწარმოებს, აი ეს რომ შევაფასოთ. საინტერესო შეკითხვა, მე მინდა ერთ რამეს გაუსვა ხაზი. აქ სათვალთვალო კამერების განთავსებით ოკუპანტის, ასე ვთქვათ, გაღიზიანება, ახლა მე კარგად გამიგეთ, აბსოლუტურად არ მაინტერესებს ის ცუთხასიათზე დადგება, მაგრამ გაღიზიანება უკუ შედეგი არ გამოიღოს და რაღაცა უფრო უარესი არ ჩაიდინოს. ყოფილა შემთხვევები, როგორც ეს დაფიქსირებულიც არის, რომ ისინი ჩვენს კონტროლებად ტერიტორიაზე შემოჭრიან და ვიღაცა გაუტაციათ კიდევაც. ანუ ეს ხელახებული, რა ვიცი, მე ვეღარ ვწოდებ, ეს სახელმწიფოც არ არის, ეს არის უფრო რაღაცა აპატიეთ კრიმინალური გაერთიანება არის, ვინც ამას ჩადის მხრიდან. მაგრამ მე ვფიქრობ, რომ ჩვენს სამართალდამცავ ორგანოებს და იმ სამსახურებს, რომლებიც უშუალოდ მუშაობენ ამ თემებზე და რა თქმა უნდა საგარეო საქმეთა სამინისტროს ამ თემებზე ექნება თავიანთი. მე თუ მაგალითად ამითი არ მოხდება, რაიმე ინციდენტი არ წარმოიშვება და მე ვფიქრობ, რომ ამაზე უნდა სერიოზული დასკვნა დადოს ხელისუფლება, რა თქმა უნდა მე რა მაქვს საწინააღმდეგო რომ განთავსდეს ეს კამერები, მით უმეტეს ეხლა თეორიულად თუ ვიმსჯელებთ, შეიძლება ამ ყველაფერმა მართლაც მოგვიტანოს დადებითი შედეგი. მაგრამ მოდი ერთ რამეს გავუსვათ ხაზი, რომ ძალიან მნიშვნელოვანი არის საერთაშორისო საზოგადოებისთვის ის შიდა, ასე ვთქვათ, სამზარეულოს ურთიერთობები, პოლიტიკური ურთიერთობები, რომელიც ბევრჯერ ხანდახან ალბათ შეიძლება ხელისუფლების მხრიდან და უფრო მეტად ოპოზიციის მხრიდან აღარ ხდება დემოკრატიის ფარგლებში. დემოკრატია არ არის ის, როდესაც შენ იძახი, რომ მე მაქვს უფლებები, მაგრამ არა მაქვს მე ვალდებულებები. ასევე შესაბამისად იგივე ვიტყვი, რომ ხელისუფლებასაც და სახელმწიფოს უნდა ჰქონდეს, რა თქმა უნდა, უფლებები და ვალდებულებებიც. და ამ შემთხვევაში მე რაზე უსმევ ვიცით ხას, ის თემები, აი თუნდაც 5-6 ივლისი. მაშინაც დავგმე დღესაც, რომ ჟურნალისტი უნდა იყოს ხელშეუხებელი, თუნდაც მან გადაამეტოს იმ ზღვარს, რაც მაგალითად ადამიანურ ურთიერთობას ან იმ მის წარმოდგენილ, ასე ვთქვათ, სიტუაციას შეესაბამება, მაგრამ
ეს უნდა იყოს ხელშეუხებელი ჟურნალისტი, ამაზე ხაზგასმულად იმასები, მაგრამ წარმოიდგინეთ, რომ ეს ორ მხრივად იყოს უფრო მისაღები, რა ხდება მართლა ბოლოს ამ ორ დაპირისპირებულ ბანაკს შორის, ხო? ხელისუფლება და ოპოზიცია. მე ვიძახი, რომ უნდა მოხდეს საერთო ენის გამონახვა, რაღაცა საერთო ენის, იმიტომ რომ ეს ყველაფერი ძალიან ცუდ შედეგს მოგვცემს საბოლოო ჯამში. ჩვენი ევროკავშირში გაერთიანება, ჩვენი ნატოში გაერთიანება ყოველთვის დამოკიდებელი იქნება იმ ორხრივ დემოკრატიულ სტანდარტებზე, რომელიც ჩვენს ქვეყანაში უნდა დაფუძნდეს და რეალობაში გახორციელდეს, ხო? მე მაგალითად ვერც იმას ჩავთვლი მისაღებად, რომ ამ თემაში დანაშაული ქონდეს, დანაშაული პირობითად ვიძახი, რომ არ იყოს მართალი 20% იყოს ხელისუფლება, არ იყოს მართალი და 80% ოპოზიცია. მე მაინც ვფიქრობ, რომ ორივე მხარე უნდა გამონახოს საერთო ენა, რომ არ მივცერთ საერთაშორისო საზოგადოებას და იმ ჩვენს საერთაშორისო საზოგადოებაში არსებულ ინსტიტუტებს, რომ მათ არ თქვან, რომ ამ ქვეყანაში თუ არ იქნება ის დემოკრატიული ინსტიტუტები, თუ არ იქნება გახორციელებული ის თავისუფლებები და ის ვალდებულებებიც, რაც უნდა გააჩნდეს თითოეულ მოსახლეს, თითოეულ ჟურნალისტს და ყველას, ვისაც ჩვენი ქვეყანა უყვარს, იმ თითოეული უნდა ვიყოთ პატრიოტი, ოპოზიციაც და პოზიციაც. მე ახლა არავის არ ვარიგებ, მაგრამ რეალობა ეს არის და ამის საფუძველზე დაწევან კიდევ რაც აღნიშნე, რომ ეს ყველაფერი უნდა გახორციელდეს ერთობლივად, აი ამის საფუძველზე უნდა მოხდეს. თუნდაც ის კამერები, მე ვფიქრობ, ეს კამერებია. თემა უნდა იყოს ხელისუფლებასა და ოპოზიციას შორის გახების ასე ვთქვათ თემა და ამ თემაზე უნდა დაიდოს, თუ მაგალითად ეს არ უნდა გახორციელდეს, უნდა იყოს არგუმენტირებული პასუხი. მე არ ვიძახი, რომ არ უნდა გახორციელდეს, მაგრამ მე ვიძახი თეორიულად ამ ყველაფერს. ასე რომ სხვადასხვა თემებში ოპოზიცია ყოველთვის არ არის კონსტრუქციული, არ მინდა მე არავის გაღიზიანება გამოვიწვიო, მაგრამ ერთიანობაში დეოკუპაცია მოხდება მაშინ, როდესაც საქართველოს იდეურად მე არ ვიძახი, რომ ვიღაცას არ ქონდეს სხვა პოლიტიკური ხედვები, იდეურად აქ არის ჩვენი ქვეყნის ერთიანობა და დეოკუპაცია, აი ეს იდეა ყველაში უნდა იყოს გაერთიანებული, ყველა უნდა იყოს ერთიანი ამ ქვეყანაში. დიახ, სრულიად გეთანხმებით ბატონო დავით. ნამდვილად, როგორც პოზიცია, ოპოზიცია, ასევე სამოქალაქო საზოგადოების საერთო აზრი თუ იქნება ის, რომ რუსეთი არის ოკუპანტი და დეოკუპაციისათვის ყველა ჩვენი საქმე უნდა გავაკეთოთ, აუცილებლად მე ვფიქრობ, რომ წინ წასვლას შევძლებთ. მადლობა იმისათვის, რომ მიღებდით გადაცემაში მონაწილეობას ბატონო დავით, დაგემშვიდობებით. დიდი მადლობა, მე მინდა ერთი ხაზი გაუსვა ის ამ ურთულეს დღეებში 8 აგვისტო 2008 წლის არის უდიდესი ტკივილი დღევანდელი თანამედროვე საქართველოსი და კიდევ ერთხელ მინდა ყველა საქართველოსთვის დაღუპულ იმ სამოქალაქო და სამხედრო პირის ხსოვნა ვთქვა და მერთმა ყველა სასუხეები დაუმკვიდროს და ამასთანავე მინდა კიდევ ერთხელ ხაზი გაუსვა ისინი არიან გმირები და არასოდეს დავიწყებულები არ იქნება. დიდი მადლობა მოწვევისათვის. მადლობა თქვენ მონაწილეობისათვის. ნახვამდის.